გაქვთ რომ იქ პორნოგრაფიის ელემენტებია? მე მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით, თქვენ მოგახსენებათ რომ ფილმის პირველი ჩვენება გამართა კანში, რა დროსაც იგი დასახელდა როგორც ცნობილია 10 თქვათ საუკეთესო ფილმ შორის მეშვიდე ფილმად და შესაბამისად ამ ფილმის გაშვება ასე ვთქვათ ჩვენება აღსრულდა და ბუნებრივია იქიდან არსებობს გამოტანილია გარკვეული კადრები რომელზე დაყრდნობითაც მე ვაკეთებ ამ განცხადებას და ბუნებრივია რომელი კადრები ბადონ დიმიტრი ტიზერი ფილმის რაც გავრცელებულია იქ არაფერი არ ხდება თუ ფილმი არ გაქვთ ნანახი რაზე დაყრდნობით თხოვთ შინაგან საქმეთა სამინისტროს რომ გასპარ ნოეს ფილმის რა ის თქვა აი ამ ძველი ტრადიციის თანახმად რომ პორნოგრაფიის ელემენტების აღმოჩენის გამო აეხლაც აიკრძალოს ამ ფილმის ჩვენება. ფილმში არის რამოდენიმე კონტენტი პორნოგრაფიული შინაარსის რომელიც მე მაგ პირადად ნანახი და შესაბამისად აქედან გამომდინარე ამაზე დაყრდნობით წერ განცხადებას და ვუთითებს სწორედ ამ გარემოებებს. კარგი, გიორგი რასიტყვის. რა შეიძლება ქალბატონო დიანა, თავად პრევენციულ ზომებს, როგორი პრევენცია არსებობს? შინაგან საქმეთა სამინისტრო ვალდებულია მოიკვლიოს სწორედ ის გარემოებები, რომელზეც მე ვამახვილებ ყურადღებას განცხადებაში და აღნიშნული კონტენტის აღმოჩენისთანავე უნდა მოახდინოს ფილმის ჩვენების გავრცელების შესაძლებლობა, შეზღუდვა. გიორგი, თქვენ